Ეგრეთ წოდებული კლასობანას კომპონენტები ჯანმრთელობის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ქუთაისში რამდენიმე კორპუსის მიმდებარე ტერიტორიაზე ეზუები მოიხატა. პროექტის მიზანს მოსახლეობის გააქტიურება და საგანმანათლებლო დაწესებულებებში ფიზიკური აღზრდისთვის მეტი ყურადღების დათმობა წარმოადგენს. იგი საქართველოს სამქალაქში თბილისში, რუსთავსა და ქუთაისში ხორციელდება. მოგეხსენებათ, საკმაოდ ბევრი პრობლემა არის ჩვენს ქვეყანაში ფიზიკური აქტივობის თვალსაზრისით. მოსახლეობა არ არის იმდენად აქტიური, უმეტესი ნაწილი, რა თქმა უნდა, არის უფრო მჯდომარე წესის ცხოვრებით ცხოვრობენ, ბავშვებსაც ნაკლებად აი სკოლებში არის პრობლემები, რომ ფიზიკურ აღზრდას არ ეთმობა სათანადო ყურადღება და ამიტომ ვცდილობთ, რომ სხვადასხვა საშუალებით გავააქტიუროთ ჩვენი მოსახლეობა და აი ეს კლასობანას მოხატვის ასეთი ინიციატივა წამოვიწყეთ ახლახან, რომელიც ფარგლებში თბილისშიც მოიხატა კორპუსის ეზოები, ქუთაისშიც ახლა დღეს მოიხატება რამოდენიმე კორპუსის ეზო და ამის საშუალებით ჩვენ ვცდილობთ, რომ მოსახლეობას ვაჩვენოთ, რომ არ არის აუცილებელი მაინც და მაინც ძვირადღირებული ტრენაჟორები ან სპორტულ დარბაზებში სიარული და ასე შემდეგ. უბრალოდ პატარა რაღაცა საშუალებებით ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ უფრო მეტად ფიზიკურად აქტიურები.